ბატონ გიგი, რა თქმა უნდა, თავად ამერიკაში ამ ტიპის მიდგომების გავლენაზე თქვენი აზრი საინტერესო იქნება, მაგრამ მანამდე ვთქვათ, რა გავლენას მოახდენს ის, რაც დღეს ვიხილეთ ევროპელ ლიდერებზე. ტუსკზე არ მაქვს ლაპარაკი, მაგრამ უკვე თავის პოზიცია გამოხატა. თუმცა ჩვენ ხედავდით, როგორ ფრთხილად გარკვეული ლოიალობის დემონსტრირებით, მაგრამ ტრამპის ხასიათის სპეციფიკის გათვალისწინებით, მაგრამ ამავე დროს ძალიან მყარი, მკვეთრი, თანმიმდევრული, პრინციპული პოზიციები გამოაჩინეს საფრანგეთისა და ბრიტანეთის ლიდერებმა. აი ესეთი მწვავე დაპირისპირება და შემდეგ უკვე დემონსტრაციული უკმაყოფილება ზელენსკის მიმართ არც გამოაცილა, პრესკონფერენციაც ჩაიშალა, აღარც ხელშეკრულებას მოეწერა ხელი და ასე შემდეგ. რა გავლენას მოახდენს ევროკავშირსა და ევროპას? ვფიქრობ, რომ ალბათ ასევე იქნება თავიდან ემოციური განცხადებები, მაგრამ ევროპაში ევროპელებს ძალიან კარგად ესმით, რომ მოლაპარაკებებში მთავარი არის ლაპარაკის გაგრძელება. მოლაპარაკებს აუცილებელია პროცესის შენარჩუნება, ხო? ნებისმიერი პროცესი უნდა გაგრძელდეს იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში მივიღოთ ჩვენ რაღაც ურთიერთხელსაყრელ, ურთიერთმისაღები შედეგი, ამიტომ იქნება ხვალ რამდენ მომდევნო დღეებში იქნება ძალიან ემოციური ფონი მაღალი. მე ვფიქრობ, რომ იქნება ასევე ესეთი განცხადებები, ემოციური ფონის მქონე განცხადებები, რომ ეს იყო სულად წარმოუდგენელი შეხვედრა, ეს იყო ამის აუცილებლად არასოდეს ყოფილიყო ეს ღია ფორმატით და თუ ესეთი რაღაც იყო მოსალმელი აუცილებელი იყო, რომ ყოფილიყო დახურულ ფორმატში ყოფილიყო ჯერ და მე რაღაც საზოგადოებას რაღაცა უფრო სხვა კუთხით ენახა, თუ რაზე შეთანხმებდნენ მხარები, მაგრამ მე მგონია, რომ ევროპელები მხარს დაუჭერენ, მიუხედავად ყველაფერისა, ევროპელები მხარს დაუჭერენ, რომ გაგრძელდეს დიალოგი მხარეებს შორის და ამერიკა არ იყოს გამორიცხული ამ პროცესიდან, მაგრამ პარალელურად ყველანი ძალიან კარგად ხვდებიან, რომ აუცილებელი იქნება უკვე რაღაც კონსოლიდირებული ევროპული პოზიციის ჩამოყალიბება და ამაზე უკვე მიდის დიდი ხანია საუბარი. ევროპელები უკვე კარგად ხვდებიან, რომ დიდი ხანი ვეღარ იქნებათ ამ ადმინისტრაციის იმედი, ამერიკის ამ ადმინისტრაციის იმედი მათ ვერ ექნება და მომავალშიც ალბათ უკეთესი იქნება მათთვისაც, რომ რაღაც უფრო მეტი ავტონომია გამოიჩინონ უსაფრთხოების. კარგით, ეს ევროპის პოზიციები უკვე ჩანს კიდეც და ნაბიჯებსაც აქეთ დგავენ, მათ შორის თავიანთი სამხედრო სტრატეგიული რესურსის გაძლიერებისთვისაც ბატონი ვახტანგი ამაზე კარგად საუბრობდა, თუმცა იქ მთელი რიგი სირთულეებია, რაც გულისხმობს იმას, რომ ერთ დღეში ეს არ მოხდება, მთავარია პოლიტიკის ფორმირება მოხდეს, მათ შორის იგივე გერმანიაზე ბატონმა ვახტანგმა რა თქმა უნდა გაცილებით მეტი რამის თქმა შეუძლია თავად გერმანელების სამხედრო ცოდნისა, სამხედრო ინდუსტრიის შესაძლებლობებზე თვის მთელი ძალის ხმევით ამოქმედდა, რამდენი რამის მოტანა შეუძლია წარსულში ცუდი გაგების გამოცდილებისა და თანამედროვე ტექნოლოგიებში მათი საკმაოდ მაღალი კლასის შაგერთები და სულათილეთი ფრაზით აქამდე თავს იკავდა მერკელის პირველი თავარი განცხადება იყო ჩვენ იმიტომ გვაქვს როცა მოუწოდებდა ნატო რომ გაზარდეთ ჩვენ იმიტომ არ ვზდით ჩვენ ბიუჯეტს რომ მე არ იყოს საუბარი გერმანიის მილიტარიზაციაზე ეს იყო მე სწორედ ამას გულისხმობ მეორე მსოფლიო ომის კონიუნქტურაზე და ასე შემდეგ მაგრამ იქა ძალიან ბევრი ადგილობრივი პოლიტიკური ნიუანსი იქნება გათვალისწინებული ხა მათ შორის იმისთვის რომ ეს ინდუსტრია გადავიდეს ასეთ აქტიურ მოქმედებას მას სჭირდება მეტი ენერგია ენერგეტიკული პოლიტიკის თვალსაზრისით გერმანიის ამ კანცლერს დახვდა ძალიან რთული მემკვიდრეობა ატომური ელექტროსადგურები გათიშულია ხო ამ წვანე ენერგიის პოლიტიკის გადამკიდე საფრანგეთს ამაგერო დაამხრივ ყველაფერი იმაზე მეტი აქვს ვიდრე შეიძლება ჭირდება კიდეც და რა თქმა უნდა ერთმანეთის შესაძლებლობებისა და რესურსების შევსებით საერთო პოლიტიკის გათვალისწინებით ეს არათუ შესაძლებელია ალბათ ყველაზე კარგად გამოუვათ ვიდრე რომელიმე ორგანიზებულ რეგიონს დედამიწის ზურგზე ევროკავშირს ბრიტანელებთან ერთად მაგრამ ეს ნიშნავს იმას რომ რაღაც ხარჯები უნდა მოაკლდეს სოციალურ ხარჯებს ასე შემდეგ და ასე შემდეგ თუმცა და რადიკალური ჯგუფებისა და ფლანგების გააქტიურებას შეიძლება შეუწყოს ხელი აქ უკვე არჩევნები დემოკრატიული პროცესი და ასე შემდეგ ანუ ძალიან სერიოზული და რთული პროცესების წინაშე ვდგავართ ყველანი მაგრამ დემოკრატია ამ თვალსაზრისით კარგად მუშაობს როდესაც საზოგადოებრივი განწყობა კორექტირებას ახდენს თუნდაც მოქმედი ადმინისტრაციის პირობებში შეერთებულ შტატებში ასეთი შესაძლებლობა გარდა სოციოლოგიური კვლევებისა იქნება არჩევნები რომელიც წელიწადნახევარში ორ წელიწადში უნდა გაიმართოს შემავსებელი კონგრესის რაც ითვლება ხოლმე ადმინისტრაციის მიერ არჩეული კურსის შეფასების ყველაზე მნიშვნელოვან ნიშნულად იქამდე მისვლა კი არის საჭირო მაგრამ იმ კონკრეტულ მომენტზეც რო არ ვილაპარაკოთ
გასაგებია რომ დემოკრატები ძალიან მკაცრად გააკრიტიკებენ იმას როგორც მოიქცე, მაგრამ რესპუბლიკური ისტებლიშმენტი, რესპუბლიკური გაგების მქონე მათ შორის ამერიკელი, რომელიც ამას ყველაფერს ხედავს, მაგა ამომრჩევლის მიღმას და მაგა ამომრჩეველშიც რა ხასიათზე დადგებოდა იმის ნახვით, რაც იხილეს. თუ მაგათვის იყო დადგმული ეს ყველაფერი. მე ვფიქრობ, რომ ტრამპის ადმინისტრაცია მუშაობს რასაკვირველია თავიანთ ამომრჩევლებზე, ისინი ცდილობენ რომ თავისი სიძლიერე, თავიანთი, ასე ვთქვათ, მყარი პოზიცია დაანახონ საკუთარ ამომრჩეველს კიდევ ერთხელ, მაგრამ ეხლა ეს რამდენად სწორედ სწორ სურათს მოგცემს ჩემთვის რთულად წარმოსადეგია, იმიტომ რომ აქ არ გამოჩნდა. ისტორიულ მეგობრებთან ყველასთან კონფლიქტია. ეხლა ბრიტანელები და ფრანგები და გერმანელები მარტო იმიტომ რომ არ აგინებენ რომ პოლიტიკურად დიპლომატიურ კორექტულობას არ გადადიან, ეგ არნიშნავს განწყობებს ვერ ხედავდეთ, ხო? ტრადიციული მოკავშირეების სხვა რეგიონშიც ამ ხრივ რბილად რო თქვა ძალიან დაძაბულად გრძნობენ თავს, მაშინ როდესაც შეერთებული შტატების ასე ვთქვათ ყველაზე ტრადიციული მოწინააღმდეგე, ხო? ტრადიციული რასაც ქვია ბოლო 10 წლების განმავლობაში საბჭოთა კავშირის მემკვიდრე რუსეთი იგივე ამბიციები უცბად იქცა, ასე ვთქვათ, ხელშეუვალ მოვლენად, რომელსაც ყველაფერი თითქოს უნდა გაავიდეს. დიახ, უნდა დავაკვირდეთ, რომ ნახოთ, ხო ჩვენ მოგვისმენია, ვიცით მათი პოზიცია, ისინი ნებისმიერ, ვთქვათ, ნაბიჯს ამართლებენ ტრამპის ადმინისტრაციის და ცდილობენ რაღაცა დიდ სურათში დაინახონ ეს ყველაფერი, თუმცა თუ დავაკვირდებით, ნამდვილად ჩანს, რომ აქ არანაირი წინასწარ განსაზღვრული დღის წესრიგი და გეგმა არ არსებობს რეალურად, ხო ეს მოლაპარაკება, რომელიც გაიმართა რუსეთთან პირველი იყო ნამდვილად ნაკლებად სერიოზული, ესე ვიტყოდი, დიპლომატიურად, მაგრამ ეხლა ეს ყველაფერი ცხადავს იმას, რომ ტრამპი ასევე ახდენს თავისი პოზიციის კორექტირებას, სწორედ იმ განწყობებზე დაყრდნობით, რაც არის საზოგადოებაში, ისინი მე ვფიქრობ, რომ სწორედ ამის გამოძახილი იყო მის მიერ სიტყვების უარყოფა, ორი დღის წინათ თქვა სიტყვების უარყოფა, ჟელენსკის ცენესკეთეს შეურწყყოფელი განცხადებების უარყოფა და დაინახა თუ რამდენად ნეგატიურად შეხვდა ამას ამერიკული საზოგადოება, მათ შორის მათი ამორჩეველი და ის ადამიანები, ვისაც სჯერათ, რომ ტრამპი იქნება რეალურად რაღაცა მშვიდობის ყოფილი ამ პროცესში, რეალურად შეძლებს წარმატების მიღწევას. ამიტომ ეს კორექტირება რეალურად ხდება, მათ მიერ ეს არის მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ წარმოჩდნენ როგორც წარმატებული, უფრო წარმატებული ვიდრე ბაიდენის ადმინისტრაცია, სწორი იყო რეჟიმრება ყველაფერში წინა ადმინისტრაციას ცდილობს დაბრუნებას. ჩვენ ერთი მომენტი გამოგჩა ზელენსკისთან მას ჰქონდა პირადული მომენტი, წინა ადმინისტრაციას ჰქონდა რომ ჰანტერ ბაიდენის ისტორიებზე. კი ბატონო, დიახ, ანუ ეს ჰქონდა, მაშინ მე მიიღო ზელენსკისგან ის ინფორმაცია, ანუ ის თანხმობა იმაზე, ძველი წლები აქვს, ეს პირადული მომენტი ნამდვილად არის, რაც რისი გამორიცხოთ არ შეიძლება, მაგრამ ამ ყველაფერს და მიუხედავად მას ჭირდება ეხლა სწორედაც აი მისი ბირთვის შენარჩუნება, მხარდამჭერების შენარჩუნება, რაც კიდევ სჯერა, რომ ტრამპი და მისი ადმინისტრაცია შეძლებენ რეალურად მშვიდობის მიღწევას რუსეთსა და უკრაინას შორის და რაღაცა ფორმით ამ კონფლიქტის გადაჭრას ან შეწყვეტას.